წლებია კომპოზიტორის რანგში ვიცნობთ, თუმცა ბოლო დროს მის სახელს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მუსიკალური პროექტი უკავშირდება. ახალი ხმის მუსიკალური პროდიუსერი რუსა მორჩილაძე გახდა. ხოდა თამამად შეიძლება ამ უკანასკნელის წარმატების დიდი წვლილი სწორედ ქართულ კომპოზიტორს მივაწეროთ. მე გახლავართ ახლა ტელე კომპანია იმედის მუსიკალური პროდიუსერი. ის ვიცი, რომ ახლა ეტაპია ჩემ ცხოვრებაში სხვა. უნდა ვაკეთო ის, სადაც ახლა ვარ და რასაც ახლა ვაკეთებ, ანუ მუსიკალური პროექტები. ურთულესი იყო, ჯერთი დიდტანიანი, ესე ვთქვათ, ფორმატი იყო, დიდხანს გრძელდებოდა და აღარ დამთავრდა. ესე რეპეტიციაზე რომ მოდიოდნენ, ჩვენ უკვე კაპლებს ვსვამდით, იმიტომ რომ ძალიან ძნელი იყო ამდენ ადამიანთან ურთიერთობა. მუშაობაზე და აქ ვერსიებზე და სადრა დეტალია და სად როგორ უნდა იმღეროს და სადრა ბეკ ვოკალი ჭირდება და ეს კიდე ცალკე იყო და ვინ რა უნდა ჩაიცვას და შემდეგ როცა უკვე ეს წრთნელები შემოგვეშველენ, უფრო გაგვიადვილდა, იმიტომ რომ ისინი ჩართულები იყვნენ ამაში და მეტნაკლებად. პროექტი დასრულდა, თუმცა მუსიკალური შოუები კიდევ უფრო დიდი დოზით გვიახლოვდება. სულ მალე იმედის ეთერში იურმალას შიდა შესარჩევი კონკურსი დაიწყება. შეგახსენებთ, რომ ამ უკანასკნელში თავის დროზე მონაწილეობას ნინი შერმადინი, სოფო ხალვაში და დუეტი ჯორჯია იღებდნენ. საქართველოს შოუზე სწორედ დუეტი ჯორჯიას გამარჯვების 2008 წლის შემდეგ აღარ გამოჩენილა. მაშინ იმედის მუსიკალური პროდიუსერი მაია ყიფიანი გახლდათ. ამჯერად კონკურსს სათავეში რუსა მორჩილაძე ჩაუდგება, თუმცა მანამდე მაყურებელი თვალს საბავშვო ვოისადებნებს. სწორედ ამიტომ გაგვიკვირდა, რომ ახალი პროექტის ხელმძღვანელად სხვა მოგვევლინა. ეხა იურმალა იწყება. რამოდენიმე წელი არ ყოფილა ჩვენ ქვეყანაში. ძალიან პოპულარული კონკურსია. ჩვენ ქართველები ძალიან პრეტენზიულები ვართ და ყველაზე გემოვნებიანები, მაგრამ კიდე ისეთქი იურმალა ძალიან პოპულარული და ძალიან წარმატებული კონკურსია და მე ძალიან მინდა, რომ აი ეს ბავშვები, რომლებმაც თავი აჩვენეს, ზოგი ფორტუნის არარსებობის გამო პირველ ეტაპებზე გავიდნენ კონკურსიდან. ისინი არანაკლები ბავშვები არიან, სხვათა შორის იმაზე ნაკლები არა, ვინც შემორჩა ფინალებში. მე მინდა ყველა ამ ადამიანებმა მომღერლებმა მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ რა უნდა გააკეთონ, ვოისი დამთავრდა, ხო? დროს რუსას სახელს არა მხოლოდ მეგაპროექტები, არამედ ერთი მითქმა მოთქმაც უკავშირდება. პროტეხმები ამბობდნენ, რომ ამ უკანასკნელს მარინა ბერიძეს დიდი უთანხმოება აქვთო. მარინა კი იმედში აპირებს სამუშაოდ გადმოსვლასო. ისიც დააყოლეს რუსა მორჩილაძემ განაცხადა, თუ მარინა ბერიძე აქ გადმოვა, მეწავალო. მოკლედ, ჩვენ ყველაფრის გარკვევას პირველ წყაროსთან შევეცადეთ. სადაც მე ვარ, იქ მე უნდა ვიყო. ეს ჩვეულებრივი ამბავია. მე მაქვს იმის ამბიცია და დამტკიცებული მაქვს საქმით, რომ ამჭირდება დამხმარეები. მე ვინც დამჭირდება, მას მე თვითონ მოვიყვანდა. მეც გავიგე, რომ ეს პიროვნება მოვიდა და წავიდა. დანარჩენი აფისმა არ შემეძლო. ახალ ხმასთან საერთოდ არაფერი საერთო არ მქონია. იმიტომ რომ ჩვენ წავედით იმედზე პრაქტიკულად ჩვენი პროექტებით. ეს უნდა ყოფილიყო ანაბანა და ეს უნდა ყოფილიყო ჯეოსტარი. უბრალოდ შემდეგ იმდენად მოხდა რაღაცა ცვლილებები სახელმწიფოში, ქვეყანაში, შეიცვალენ მეპატრონეები. ალბათ იმათ, ну, იმათთვის მარინა ბერიძე არისო მისაღები ფიგურა. მე ასე მგონია. ტელევიზიაში ხომ ყველაფერი იმაზე რუხია, ვიდრე თქვენ გგონიათ. სამაგიეროდ კონკურენციის შედეგად ისეთ მეგაპროექტებს ვიღებთ, როგორიც ახალი ხმა. როგორც რუსა მორჩილაძემ გაგვიმხილა, ცოტა ხანში მას უკვე იურმალას შიდა შესარჩევის სათავეში ვიხილავთ. ასე რომ მაყურებელი სავარაუდოდ ტელეეკრანებთან მისაჯაჭვად ახალ დროს აირჩევს.